ბოლო დღეების განმავლობაში მწვავე და მძიმე პროცესები მიმდინარეობს უკრაინა-ბელარუსი-პოლონეთის საზღვართან. შეგახსენებთ, რომ მიმდინარე წლის მაისიდან ბელარუსიდან ლიეტუვაში და ლატვიაში მიგრანტები გადასვლას ცდილობენ. ევროკავშირი კი მინსკს მიგრაციული კრიზისის განზრახ პროვოცირებას შეადანაშაულებს. განსაკუთრებით მწვავე ვითარება სწორედ ბელარუსი-პოლონეთის საზღვარზე, სადაც რამდენიმე ათასმა მიგრანტმა მოიყარა თავი და კარები გაშალა. პარალელურად უკიდურესად დაძაბული ვითარება იყო სომხეთ-აზერბაიჯანის შორის, სადაც საბრძოლო მოქმედებები მიმდინარეობდა. სომხეთმა აზერბაიჯანის წინააღმდეგ მხარდაჭერა რუსეთისგან ოფიციალურად ითხოვა. ბოლო სამი დღის განმავლობაში დაპირისპირებული მხარეები ურთიერთ გამომრიცხავდა საგანგაშო ინფორმაციას ავრცელებენ ინტენსიური ბრძოლების შედეგად დაჭრილების, დახოცილებისა და დატყვევებული სამხედროების შესახებ. ამასთან ჯერჯერობით გაუგებარია, თუ რამ გამოიწვია მორიგი ესკალაცია შარშანდელი ფართომასშტაბიანი ბრძოლების დასრულების წინსთავზე. დავით ბრაგვაძე, საქართველოს უსაფრთხოების პოლიტიკის ინსტიტუტის დამფუძნებელი, გვერდდება თემაზე სასაუბროდ. დავით, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, მივესალმები. დავით, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ერთი წლის შემდეგ განახლებული მასშტაბური დაპირისპირება სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის, ამ შემთხვევაში რა იყო ძირითადი მიზეზი და წინოპირობა აი ამ დაძაბულობის? ხო, ამ კითხვაზე პასუხი რომ გავცეთ, ცოტა უნდა კან გავიხედოთ, ანუ რა ხდებოდა, რა პროცესები ვითარდებოდა ერთი წლის განმავლობაში, მას შემდეგ რაც ყარაბაღის მეორე ომი დასრულდა და ხარებმა გარკვეულ შეთანხმებას მიაღწიეს. მნიშვნელოვანი აქ გავითვალისწინოთ ის, რომ დეკლარირებული მშვიდობა არასდროს ყოფილა მიწაზე განვლილი ერთი წლის განმავლობაში და პერმანენტულად თუ არა ეპიზოდურად მაინც ხდებოდა ხოლმე ხელშეკრულების დარღვევა. ნუ რაში ცხადია, ორივე მხარე ყოველთვის ერთმანეთს ადანაშაულებდა, ანუ გარკვეული სროლები, რაღაც ეპიზოდური ესკალაციები იყო. შესაბამისად ერთი წლის თავზე ჩვენ საქმე გქონდა ერთ-ერთ ყველაზე უფრო მწვავე ეპიზოდთან, რაც ომის დასრულების შემდეგ ვიხილეთ. თუმცა მსგავსი ეპიზოდი ჩვენ ნახეთ 2020 წლის მაისშიც, როდესაც სევის ტბა არის ასეთი ტბა სომხეთ-აზერბაიჯანის საზღვარზე, იმის მიმდებარე ტერიტორიაზე მოხდა მნიშვნელოვანი მასშტაბური ინციდენტი. აზერბაიჯანელი სამხედროები თითქმის 3 კილომეტრით შევიდნენ სომხეთის ტერიტორიის სიღრმეში და ეს იყო ომის დასრულების შემდეგ პირველი პრეცედენტი, როდესაც ერევანმა კოლექტიური უსაფრთხოების ორგანიზაციის ეგიდით ითხოვა ჩარევა და მან აპელირებდა იმაზე, რომ მოხდა სომხეთის სუვერენიტეტის დარღვევა აზერბაიჯანის მხრიდან. საბამისად, ეს არ არის სამწუხაროდ უნიკალური შემთხვევა, ასეთი რამეები მოხდა გასულ წლებშიც, თუმცა ეს იყო ალბათ ყველაზე მასშტაბური, თუ გავითვალისწინებთ ქვეყნის რაოდენობას, რომელიც როგორც ჩანს ორივე მხრიდან ათეულებში იზომება და ასევე დატყვევებული ადამიანების და დაჯგუფების რაოდენობა. დავით, თქვენც აღნიშნეთ და შეფასდა უკვე ეს დაპირისპირება, როგორც ერთ-ერთი ყველაზე მწვავე და მასშტაბური სწორედ ყარაბაღის მეორე ომის შემდგომ პერიოდში. საინტერესოა, როგორ ვითარდებოდა ამ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, პროცესები, მოვლენები 13, 14, 15 ნოემბრის განმავლობაში. ორივე მხარეს ყავს მსხვერპლი, არიან დაჭრილები. შესაბამისად საინტერესოა აი ამ ეპიზოდის განმავლობაში როგორ მიმდინარეობდა პროცესები. ხო, აქ პირველ რიგში აუცილებლად უნდა აღნიშნოთ, რომ განსხვავებით მეორე თემისგან, რომელიც ჩვენ ასე უნდა განვიხილოთ, აქ ინფორმაცია არის საკმაოდ მწირია. საერთაშორისო მედია პრაქტიკულად ადგილზე ვერ მუშაობს, ამიტომ ჩვენ გვიწევს დავეკნოთ სომხურ და აზერბაიჯანულ წყაროებს, რომელიც ხშირ შემთხვევაში კი არა და ცალმხრივად ტენდენციურია ორივე მათგანი და აქედან გამომდინარე რაღაცა გამოხშირვა გვიწევს ინფორმაციის. ერთი რაც დაზუსტებით შეიძლება ითქვას არის ის, რომ შეტაკებები უკვე ცდება ამ ორ ქვეყანას შორის, მთიანი ყარაბაღისა და მის გარშემო დასრულში სომხეთის მიერ ოკუპირებული ტერიტორიების ზონას და ამ დაპირისპირებამ გადაინაცვლა უშუალოდ ორი ქვეყნის სახელმწიფო საზღვრის სიახლოვეს. ასევე აქ საუბარია იმაზე, მოგეხსენებათ, ომის დასრულების შემდეგ ორმა მხარემ გააფორმა ხელშეკრულება, რომლის მიხედვითაც მთელი რიგი პუნქტები უნდა შესრულებულიყო. ერთ-ერთი პუნქტი ეხება ასე ვთქვათ იქ სატრანსპორტო კომუნიკაციების განბლოკვას,
რომელთა შორისაც ყველაზე მნიშვნელოვანია ეგრეთ წოდებული ზანგეზურის, აზერბაიჯანელები ეძახიან ზანგეზურის დერეფანს, სომხების სუნიკის დერეფანს, რომელიც ყველაზე ბუნდოვანი მუხლია ამ ხელშეკრულებაში. ამავე დროს ისიც უნდა გაათვალისწინოთ, რომ ორივე სახელმწიფო ხელმძღვანელობს სხვადასხვა ვიდან აქ დგას ასევე საზღვრის დელიმიტაციისა და დემარკაციის პროცესის საკითხი და სომხეთი და აზერბაიჯანი ხელმძღვანელობენ განსხვავებული რუკებით. აზერბაიჯანი თვლის, რომ ანუ ლიბიის საზღვარი ან ორი სახელმწიფო საზღვარი სინამდვილეში გადის სხვაგან, ამ ჩვენ არ ვიცით ნამდვილად, ვერ ვიცით განმდილებით ამ შემთხვევაში ვინის როლა პირველმა, ვისი მხრიდან იყო პროვოცირებული ეს ფართომასშტაბიანი შეტაკებები. შეგვიძლია დანამდვილებით ვთქვათ, რომ გამოყენებული იყო მსხვილკალიბრიანი შეიარაღება ორივე არმიის მხრიდან, თითქმის ყველა საბრძოლო შესაძლებლობები გარდა ბალისტიკური რაკეტებისა, ავიაციისა და უპილოტო საფრენი აპარატებისა. აქედან გამომდინარე, ხო, და ერთი მომენტი კიდე, რომ იმ მოხდა, სავარაუდოდ მოხდა სომხეთის სახელმწიფო საზღვრის გადაკვეთა აზერბაიჯანელი სამხედროების მხრიდან, რაც გახდა კიდეს ერევნის მხრიდან მოსკოვისთვის მიმართვის საფუძველი, რომ ორ ქვეყანას შორის არსებული ხელშეკრულების ფარგლებში რუსეთს მოეხდინა რეაგირება და დაეცვა სომხეთის. დიახ, დავით, ოფიციალური ბაქო და ერევანი, როგორც ჩვენ ხედავთ და ვეცნობით, ხო, არც ერთი ფაქტობრივად ერთმანეთს ადანაშაულებენ ამ შემთხვევაში ორივე ერთმანეთს, თუმცა ამ ორი სახელმწიფოს და ამ პროცესების უკან კიდევ ორი სახელმწიფო დგას. ჩვენს მეზობლებზე მაქვს საუბარი, ერთი მხრივ თურქეთი, ხოლო მეორე მხრივ რუსეთის ფედერაცია. თვითონ ამ კონფლიქტის წამოწყებაში და შემდეგ შეთანხმების მიღწევაში თითოეულ მათგანს რა როლი აქვს და რა ფუნქციას ასრულებენ ამ შემთხვევაში ამ კონფლიქტში? ხო, ეს საკმაოდ მასშტაბური საკითხი, ასე ვთქვათ, რა როლი აქვს სა და რუსეთის ფედერაციას მთიანი ყარაბაღის საკითხში. მოგეხსენებათ, ომის დასრულების შემდეგ ამ ორი მთავარი საგარეო აქტორი სწორედ ეს ორი სახელმწიფო იყო. ჩვენ ადგილზე ყავს, ესე იგი ყარაბაღში წარმოდგენილი არიან რუსული სამშვიდობო ძალები, ისევე როგორც თურქი დამპირებლები. შესაბამისად, ორივე მათგანი კონფლიქტის ზონაში იმყოფება და ახლოს ან უშუალოდ არიან ჩართული ამ პროცესებში. თურქეთის შემთხვევაში ვიცით, რომ თურქეთი არ არის ნეიტრალური აქტორი და ის ღიად უჭერს ხარს აზერბაიჯანს, მის ამბიციებს და მის მისწრაფებებს, და თურქეთის გაცხადებული პოზიციით ეს არის აზერბაიჯანის სახელმწიფო სამართლიანი ბრძოლა საკუთარი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის გზაზე. რაც შეეხება რუსეთს, რუსეთი ცდილობს, რომ ითამაშოს ნეიტრალური აქტორის როლი, თუმცა ხშირ შემთხვევაში იქიდან გამომდინარე, რომ რუსეთის მთავარ სტრატეგიულ მიზანს წარმოადგენს ორივე სახელმწიფოზე ზეწოლის მძლავრი რეკეტების ქონა, რუსეთ შეიძლება ვთქვათ, რომ ხშირ შემთხვევაში პროვოცირებს კიდეც ადგილზე ესკალაციას, ისევე როგორც რუსეთის ფედერაცია ცდილობს გარკვეული პრობლემების შევექმნას სომხეთის ხელისუფლებას, რომელიც ყარაბაღის ომის დასრულების შემდეგ რამდენიმე თვეში ხელახლა იქნა არჩეული რუსეთის ნების საწინააღმდეგოდ და სომხეთის შინითაც ცდილობს გარკვეული პროცესების არევას. აქედან გამომდინარე, არ არის გასაკვირი ის, რომ რუსეთი არ ასრულებს სომხეთის წინაშე აღებულ ვალდებულებებს და ღიად არ ეხმარება, ასე ვთქვათ, იმ ხელშეკრულების ფარგლებში, რაც ამ ორ სახელმწიფოს აქციოს. მედიატორის როლი ითამაშოს ამ შემთხვევაშიც. ახლა დღეის მდგომარეობით შეგვიძლია ხილი ოპტიმიზმით შევხედოთ ამ საკითხს, რომ სწოლები შეჩერებულია და აღარ მიმდინარეობს ეს აქტიური საბრძოლო მოქმედებები, მაგრამ ასე ვთქვათ, რუსეთი გამოდის ინიციატივით, რომ ორ ქვეყანას შორის საზღვრის დელიმიტაციის პროცესში შუამავლის როლს შეასრულებს. რუსეთის მიზანია საკუთარი ზეწოლის ბერკეტების გაძლიერება ამ შემთხვევაში, როგორც სომხეთზე, ისე აზერბაიჯანზე. დიახ, დავით, ჩვენ ვიხილეთ, რომ სამხრეთმა სწორედ რუსეთს მიმართა, ასე ვთქვათ, დაპირისპირების შემდგომ დახმარების მოთხოვნით. სომხეთი და აზერბაიჯანი სწორედ 16 ნოემბერს გავრცელებული ცნობით საზღვარზე ცეცხლის შეწყვეტის შესახებ სწორედ რუსეთის შუამავლობით შეთანხმდნენ ცეცხლის შეწყვეტაზე. ნახეთ პროცესების შემდგომი განვითარებაც, მათ შორის საპროტესტო აქცია სომხეთში, და საპროტესტო აქციაზე ისმოდა შეძახილები, რომ
არა რუსეთს და რუსეთის წინააღმდეგ, ასე ვთქვათ, არაერთი შეძახილი. აი, შესაძლოა დაძაბულობის და არასტაბილურობის ახალი კერა კვლავ წარმოიქმნას კონკრეტულად სომხეთში ან რეგიონში, როგორ შეიძლება განვითარდეს პროცესები? ეს არის, როგორც ამბობენ, მილიონ დოლარიანი შეკითხვა. დიდხანს ესე გაჩერდება რუსეთის ხეთში. იმ აქციის მასშტაბი, რომელიც ჩვენ ვიხილეთ ერევანში, ეხლა ალბათ გადაჭარბებულად არ უნდა შევაფასოთ, მნიშვნელოვანი პრეცედენტია, რომ დაპირისპირების თელფაზაში სომხეთის მოქალაქეები გამოვიდნენ და პროტესტი მიმართული იყო რუსეთის წინააღმდეგ, რომელიც მათი თვალთახედვით არასრულებს მის წინაშე არსებულ მის წინაშე მდგარ ვალდებულებებს და არ იყო მიმართული სომხეთის ხელისუფლების წინააღმდეგ, როგორც დაუშვათო ომის დასრულების შემდეგ მოხდა ხელმოწერის გაფორმების ღამესვე, გახსოვს ხო ეს პარლამენტზე შტურმი და ძალიან სამწუხარო მოვლენები, რომელიც ჩვენ მაშინ ერევანში ვიხილეთ. ამ მხრივ ეს მნიშვნელოვანი პრეცედენტია. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი პრეცედენტი იყო ამ კუთხით 2021 წლის 20 ივნისის რიგარეში არჩევნები, სადაც მიუხედავად იმისა, რომ სომხური მოსახლეობის დიდი ნაწილი იმედგაცრუებული იყო ფაშინიანის ხელისუფლებით, მათ მაინც მისცეს მას ხელმეორე მანდატი და არ მისცეს მანდატი იმ ყოფილ მართველებს, რომლებიც უშუალოდ იყვნენ აფილირებული რუსეთთან. შესაბამისად, აგრესია და უკმაყოფილება სომხურ საზოგადოებაში რუსეთის მიმართ მზარდია, ეს შეიძლება დანამდვილებით ვთქვათ, თუმცა რამდენად საკმარისია ეს მზარდი პროტესტი იმისთვის, რომ რუსეთს პრობლემები შეექმნა სომხეთში, ამაზე პასუხის დაცემა ჯერჯერობით მე მიჭირს. ასევე უნდა გავითვალისწინოთ ისიც, რომ ომის დასრულებიდან ცოტა ხანში სომხეთის პრემიერ-მინისტრის გადადგომის ღია მოთხოვნის გამო მან გაათავისუფლა პრეზიდენტის საბჭოს პრემიერ-მინისტრის ასე ვთქვათ გადადგომის მოთხოვნის გამო მაშინ ფაშინიანმა გაათავისუფლა ომის გასპარიანი, რომელიც იყო გენერალური შტაბის უფროსი და ამასაც უკმაყოფილებები მოყვა რუსეთში და ახლა მიხილეთ, რომ თავდაცვის მინისტრი გაათავისუფლა ფაშინიანმა 15 ნოემბერს, რომელსაც საკმაოდ მზარდი, ასე ვთქვათ, კარიერა ჰქონდა 2016 წლის ეგრეთ წოდებული აპრილის ომის შემდეგ და ეს აშა კარაპეტიანი, ასე ვთქვათ, განიხილებოდა გარკვეულ წრეებში, ასე ვთქვათ, რუსეთის კადრად და მის ადგილას დაინიშნა სურემ პაპიკიანი, რომელიც არის 35 წლის ახალგაზრდა კაცი, ინფრასტრუქტურის მინისტრის და ვიცე-პრემიერის თანამდებობას იკავებდა მანამდე, იყო ითვლება ხავერდოვანი რევოლუციის თაობის წარმომადგენლად და უკეთ სამთავრობო, ან ფაშინიანის მთავრობაც სომხეთის მოსახლეობაც ცდილობს, რომ რუსეთს დაანახოს საკუთარი უკმაყოფილება, საკუთარი უნდობლობა, თუმცა ჯერჯერობით ალბათ ეს საკმარისი არ არის იმისთვის, იმ სამხედრო შესაძლებლობების გათვალისწინებით, რომელიც სომხეთში აქვს რუსეთს, გიუმრის ბაზიდან დაწყებული, გაგრძელებული ყარაბაღში სამშვიდობოებით და ასევე იმით, რომ სომხეთში მეორე ბაზის მშენებლობას დაიწყეს რუსებმა, ძნელი სათქმელია, რამდენად იქნება ეს მოკლევადიან პერსპექტივაში საკმარისი რუსეთი სომხეთიდან გავიდეს, ასე. დიახა, დავით, უფრო გადავინაცოთ ასე კიდევ ერთ კრიზისზე. ამ შემთხვევაში მე ბელარუსზე მაქვს საუბარი, ბელარუსსა და პოლონეთის საზღვარზე არსებულ კრიზისთან დაკავშირებით, და ჩვენ ხედავთ, რომ აქ მიგრანტების საკითხია, რომლებსაც ვთქვათ ევროკავშირში შესვლა სურთ ბელარუსიდან და აგრეთვე ევროკავშირი მოუწოდებს და ვთქვათ ლუკაშენკოს მოიაზრებს მთავარ ესე ვთქვათ წამქეზებლად, რადგან ლუკაშენკოს არ მოსწონს ვთქვათ ის სანქციები, რომელიც ვთქვათ დასავლეთიდან წამოვიდა ხო მისი ხელისუფლების მიმართ. საინტერესოა ამ კრიზისში უკვე რუსეთის როლი როგორია, ვთქვათ რას იგებს რუსეთი მისი მონაწილეობით და რა ვითარება შეიძლება ვიხილოთ უკვე მეორე კონფლიქტში, სადაც ერთ-ერთ მონაწილედ რუსეთიც გვევლინება. ირიბად, რა თქმა უნდა. დიახ, ბელარუსის ხელისუფლების მდგომარეობა და უშუალოდ პრეზიდენტ ლუკაშენკოს მდგომარეობა ამ დროისთვის არის უკიდურესად რთული. მას ერთი მხრივ ქვეყნის შიგნით აქვს უმძიმესი პოლიტიკური კრიზისი, რომელიც თითქოს გადააგორა, რაღაც ეპიზოდურად ხდება ხოლმე, რომ ეს კრიზისი თითქოს ნელდება, თუმცა მის მიმართ უკმაყოფილება ცხადია ბელარუსის მოქალაქეთა შორის განელებული არ არის.
და მეორე მხრივ სახეზე გვაქვს მისი მზარდი დამოკიდებულება რუსეთის ფედერაციაზე, რადგან სწორედ რუსეთის ფაქტორის გათვალისწინებით მოახერხა მან გამშიდა პოლიტიკური კრიზისის ნაწილობრივი მოგვარი. აქედან გამომდინარე, ლუკაშენკო გარკვეულ წილად ვალშია მოსკოვთან და ის იძულებულიც კი საკუთარი ძალაუფლების შენარჩუნების მიზნით დაემორჩილოს მოსკოვის დირექტივებს და ასე ვთქვათ ითამაშოს მარიონეტის როლი ევროკავშირის წინააღმდეგ ბრძოლაში. ვიცით ჩვენ ზოგადად, რომ რუსეთისთვის არ არის ეს ახალი მეთოდი მიგრანტების საშუალებით ზემოქმედება. ზოგადად ევროკავშირზე მიგრანტების საშუალებით ზემოქმედება არ არის ცხადია ლუკაშენკოს ნოუ-ჰაუ, იგივე პოლიტიკა წლების წინ ქონდა ერდოღანსაც და პერიოდულად ახლაც ახსენებს ხოლმე ევროკავშირს, რომ ის ტერიტორიაზე მილიონობით მიგრანტია, რომელსაც შეუძლია დაგაუხსნას ევროპისკენ. აქედან გამომდინარე, რუსეთი ცდილობს, ვთქვათ, როგორც ერთი ქართული ანდაზაგვეუბნება, ლუკაშენკოს ხელით ეკლის დაგლეჯას და შესაბამისად პრობლემების გამწვავების შემთხვევაში სწორედ ის იქნება დამნაშავე და არა მოსკოვი, რომელიც პირდაპირ არ არის ამ კრიზისში ჩართული, თუმცა ვითარება საკმაოდ ძიმეა ადგილზე, იმიტომ რომ ბელარუსის ყველა მეზობელ სახელმწიფოს პრაქტიკულად მზადყოფნაში ყავს მოყვანილი საკუთარი შეიარაღებული ძალები, დაწყებული პოლონეთიდან, დასრულებული უკრაინით და ბალტიის ქვეყნებით. ამიტომ საკმაოდ რთული ვითარებაა და არავინ იცის, როდის შეიძლება ეს გადაიზარდოს უფრო ფართომასშტაბიან ესკალაციას. დავით, საუბრის დასასრულს ასევე საინტერესოა შევაჯამოთ რუსეთის მოქმედება ევროპასა თუ ჩვენს მეზობელ ქვეყნებში. ერთგვარად მიმოვიხილეთ კონკრეტულად ბელორუსი პოლონეთის საზღვართან, ასევე სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის მიმდინარე დაპირისპირებაში რუსეთის როლი. ასევე აღსანიშნავია, რომ უკრაინის საზღვართან მობილიზებულია რუსეთის ჯარები კვლავ. საინტერესოა ერთგვარად, როგორი გეოგრაფიული თუ პოლიტიკური რუკა იქმნება რუსეთის ამგვარი პირდაპირი თუ ირიბი მოქმედება დაბებით და როგორი გავლენა აქვს ყოველივეს საქართველოზე, საქართველო როგორ კონტექსტში ამ შემთხვევაში? კავკასიის რეგიონიდან რომ დავიწყოთ, ესე იგი სამწუხაროდ დასავლეთი პასიურ აქტორად გვევლინება ისევ ამ კონფლიქტში, ის ასე ვთქვათ, ვერ ახერხებს შეასრულოს გადამწყვეტი როლი თუნდაც მედიაციის პროცესში სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის. რაც შეეხება პოლონეთ-ბელარუსის საკითხს, იქ პირდაპირ აქტორია ევროკავშირი. თქვა ბელარუსთან ღია დაპირისპირება, პოლონეთთან ბელარუსის ღია დაპირისპირება ნიშნავს თავდასხმას ევროკავშირზეც და უფრო გართულების შემთხვევაში ცხადია ეს ნიშნავს თავდასხმას ნატოს წევრ სახელმწიფოზეც, რაც ვიცით ზოგადად რას ნიშნავს, ხო? უკრაინის შემთხვევაში ჩვენ ხედავთ, რომ დასავლეთი გაცილებით აქტიურია, ვიდრე დავუშვათ კავკასიური დაპირისპირების შემთხვევაში, იმის უკრაინის ტერიტორიული მთლიანობის მხარდამჭერი განცხადებები და ასევე კონკრეტული ნაბიჯების გადადგმისკენ მზაობა საფრანგეთიდან, ბრიტანეთიდან, ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ახლახანს საკმაოდ სოლიდური სამხედრო დახმარება მიიღო უკრაინამ. ეს კონტექსტი ჩვენ ერთი მხრივ ძალიან კარგია ის, რომ უკრაინას ეხმარებიან, ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ პოლონეთსა და ბელარუს შორის დაპირისპირება უფრო არ გამწავდეს და დარჩეს ამ წყლის ჭავლის დონეზე და არ გადავიდეს, ხო, არტილერიაზე და ცეცხლსასროლი იარაღზე. თუმცა მეორე მხრივ საქართველოს საკითხი ამ ყველაფერში, ანუ საერთაშორისო კონტექსტში, ჩემი თვალსაზრისით დადია, მე არ მაქვს პრეტენზია, რომ აბსოლუტურ სიმართლეს ვაღადებ ამ შემთხვევაში. საქართველოს საკითხი საერთაშორისო კონტექსტში ერთგვარად იკარგება, იმიტომ რომ ქვეყანასაც აქვს, ჩვენ ქვეყანასაც აქვს გამოწვევები, უფრო მეტად ჩვენი ქვეყანა ახლა კონცენტრირებულია შიდა პოლიტიკურ კრიზისებზე და ნაკლები ყურადღება ექცევა, ასე ვთქვათ, საერთაშორისო კონტექსტში ჩვენს პრობლემებს. მეორე მხრივ ადგას კიდევ ერთი საკითხი, რომელიც იდგა ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც ლუკაშენკომ კრიზისის პირველი ეტაპი გადააგორა. მუდმივად ისმის კითხვა საქართველოში დაემატება თუ არა
ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიების დამოუკიდებლად სახელმწიფოებად აღიარებელთა რიცხვს კიდევ ერთი სახელმწიფო და გახდება თუ არა ბელარუსი პირველი ევროპული სახელმწიფო, ვინც ამას გააკეთებს, ეს კითხვაც საკმაოდ ლეგიტიმურია და აქტუალურია, თუმცა მასზე პასუხიც ცალსახა ამ ეტაპისთვის ჩემთვის ყოველ შემთხვევაში არ არის. მე ამის მოლოდინი არ მაქვს, თუმცა კითხვა შეიძლება მაინც ღიად დავტოვოთ, იმიტომ რომ ვერავინ ითვის გადაჭრილად რა შეიძლება მოიმოქმედოს კუთხეში მიმწყვდეულმა დიქტატორმა ამ შემთხვევაში. დავით, ძალიან დიდი მადლობა თქვენ საუბრისთვის. მაყურებელს შევახსენებ, დავით ბრაგვაძესთან ერთად საუბრობდით, რომელიც საქართველოს უსაფრთხოების პოლიტიკის ინსტიტუტის დირექტორია. მიმოვიხილეთ საერთაშორისო ამბები და ჩვენ სამეზობლოში განვითარებულ პოლიტიკურ კრიზისებზე და ასევე სამხედრო დაპირისპირებებზე საუბრობდით.